ამასობაში პირდაპირ მოგვიყევით რომ ბიზნეს ივანშვილი ასლანაბაში წეთკადა იქცა ამასობაში იმიტომ რომ მისი ხელწერა ყოფილა კონტრაქციები და აგერ ბიზნეს ივანშვილს მოწონს მე მაგ ზუსტი ინფორმაცია შეიძლება სიახლე იყოს თქვენთვის რო რო ბიზნეს ივანშვილი ასლანაბაშისთან თანამშრომლობდა 92-93 წლებში რას ლაპარაკობთ ახლა მოგვიყევით კარგად დადასტურებული ინფორმაცია შემიძლია გითხრათ დადასტურებული ინფორმაცია ახლა 92-93 წლები რა თემები იყო რა პრივატიზაციები იყო და ინვესტიციები შემოტანა იყო იარაღი შემოტანა იყო და ნარკოტიკი შემოტანა რა ინვესტიცია უნდა ყოფილიყო 90-იან წლებში მე სამწუხაროდ ეს გავიგე საკმაოდ დიდი ხნის შემდეგ როცა უკვე ხელისუფლებაში მოვიდი 1 ოქტომბრის შემდეგ და დადასტურებული რას როგორ არის დადასტურებული არის მე ეს მითხრა ერთ-ერთი მაღალი თანამდებობის ფირმა რომელიც არეგულირებდა პორტის საქმეს აი პორტში თვითონავი როცა მოფრინდებოდა აი იქ რაღაც დოკუმენტაცია ხო ფორმდებოდა იქ რაღაც ყალბი დოკუმენტები და ნამდვილად და შემდეგ შევეკითხე სხვა ადამიანებს რომლებიც იმ საქმესთან კავშირში იყვნენ და დაადასტურეს რომ ბიზნეს ივანიშვილი 92 და 93 წლებში დადასტურებოდა სხვა გვარი სტანდარტი ჟურნალისტებს გასაგები ახლა თქვენ გიდათ რომ ბეჭდიანი ქაღალდი მოგიტანოთ არა ბეჭდიანი ქაღალდი არ მინდა თუნდაც იმ ადამიანმა რომ ილაპარაკოს ჩვენს ეთერში მაგალითად არ ვერ გაბედავს იმიტომ რომ ხელის მიერ ისე აი ეგ არის ეხლა არის დაფინანსირების ხელისუფლების წევრია ბატონიკა ეს იმ ქართული ოცნების წევრია ქართული ოცნების წევრია და აი სწორედ ჩვენი ოპონირება ივანიშვილთან სწორედ იმაში მდგომარეობს რომ ხომ შევთანხმდით 2012 წლის 1 ოქტომბრამდე და 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ ადამიანები უნდა გამხდარიყავით თავისუფალი ხომ იყო სააკაშვილის რეჟიმი და ხომ ვიყავით მარწუხებში და ხომ ვიყავით დიქტატურაში და ხომ ვიყავით ავტორ